შრომის ბაზარზე არსებული მოთხოვნა და სტუდენტების ჩარიცხვის მაჩვენებელს შორის შეუსაბამობა, ასეთია შრომის ბაზრის კვლევის შედეგები, რომლის პრეზენტაციაც გუშინ გაიმართა. კვლევის მიხედვით, გარკვეულ სპეციალობებზე მკვეთრი დეფიციტი ან მკვეთრი სიჭარბეა, ამავდროულად, როგორც აღმოჩნდა, ქვეყანაში დასაქმებულთა 60% დიპლომი სჭირდება, 40% კი პროფესიულ განათლებას საჭიროებს. კვლევის შედეგებზე პროფესიული განათლების დღევანდელობაზე, შესაძლებლობებსა და საჭიროებებზე ჩვენ სტუმართან მათე ტაკიძესთან პროფესიული კოლეჯის სპექტრის დირექტორთან ვაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით ბატონო მათე. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. თქვენ არაერთხელ გისაუბრიათ და დაგისვამთ სწორედ ის აქცენტები, რაც ახლა ამ მასშტაბურმა კვლევამ ცხადყო, შეიძლება ითქვას. მოდით პირველ რიგში შევაფასოთ კვლევა, რამდენად მნიშვნელოვანია ის ბაზრისთვის, რომ გითხრათ და ასევე პრიორიტეტი პროფესიული განათლება უკვე გაჟღერდა ძალიან მკაფიოდ. რამდენად იქნება ეს ბიძგი იმ ახალგაზრდებისთვის, ვინც ჯერ კიდევ ორჭოფობს, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო წლებში გაზრდილია მომართვიანობა პროფესიულ კოლეჯებში. პირველ რიგში კიდევ ერთხელ მოგესალმებით. საინტერესო კვლევა იყო, ნებისმიერი კვლევა არის ძალიან საინტერესო, როცა მოხდება მისი წარმოება, ხოლო ეს კვლევა, რომელიც წარმოდგენილი იყო გუშინ და მოხდა მისი პრეზენტირება, იყო ძალიან ჩაღრმავებული კვლევა, გამოიკითხა 1000-ობით საწარმო და გარდა ამისა, ამ კვლევაში ჩართული იყო ადამიანები, რომლებსაც აქვს უდიდესი გამოცდილება კვლევის მიმართულებით და ასეულობით ადამიანი იყო ჩართული პროფესიონალი. შესაბამისად, ამან მოგცა საშუალება ზუსტად დაგვენახა, თუ მომავალი 5 წლის განმავლობაში რა საჭიროება არის იმ მიმართულებით, რასაც უმაღლესი და აკადემიური განათლების მიმართულება ქვია. ჩვენ ამაზე ხშირად გვისაუბრია, რომ არარელევანტური იყო ის მოთხოვნა, რომელიც ხადდებოდა ბაზარზე და საბოლოო ჯამში რა სჭირდებოდა თუ არა ბაზარს. შესაბამისად, ამდენი კადრი და ეს გამოცდა. ეს იყო სერიოზული პრობლემა მუდმივად და გამოჩნდა ამ კვლევებში, რომ ესე არის რეალურად და ჭარბი იყო ძალიან ხშირ შემთხვევაში მიწოდება ძალიან ბევრი პროფესიის, რომელიც საქართველოს ბაზრისთვის ხდებოდა, ამიტომ რეალურად ჩვენ დავინახეთ ის სურათი, რომელიც გვაქვს დღეს სინამდვილეში, რომელიც არსებულ რეალობას ასახავს და ჩვენ აქედან უნდა გამოვიტანოთ რეალურად დასკვნა, აქედან უნდა გავაკეთოთ ანალიზი, გამოვიდეთ და ძალიან სწორი ხედვებით და ეს მოგცემს საშუალებას იმისას, რომ შრომის ბაზარი, რომელიც მუდმივად ითხოვს ადამიანებს, ოღონდ არა ჭარბი რაოდენობით, არამედ ზუსტად იმ რაოდენობით, რომელიც მას სჭირდება და მეორე მიმართულება გახლავთ პროფესიული განათლების მიმართულება, სადაც შრომის ბაზარს სჭირდება და მუდმივად არის დეფიციტი, იმიტომ რომ თუ ქვეყანაში ჩვენ გვინდა ეკონომიკის განვითარება, ეს არის პირდაპირ დამოკიდებულება პროფესიული განათლების განვითარებას და დღეს გამოიკვეთა ხო ამის საჭიროება. ჩვენ დავიწყეთ პირველი ეტაპი, თქვენ იცით, რომ ეხლა ახალგაზრდები, რომლებიც ამთავრებენ საშუალო სკოლას, ის მათ შეუძლიათ უმაღლესი განათლებასთან ერთად უკვე გაჩნდა საშუალება, რომ მეხუთე დონის პროგრამა უკვე მონიშნონ, შესაბამისად არა მხოლოდ უმაღლესი, არამედ პროფესიული განათლება, რაც ნიშნავს იმას, რომ პროფესიული განათლება კი არ არის, ესე ვთქვათ, შემდგომი პროფესია, არამედ ან ალტერნატივა, არამედ ის არის ზუსტად ის მიმართულება, რომელიც ჭირდება დღეს საქართველოში ადამიანებს, ათამად ძალიან მოკლე ვადებში მიიღონ პროფესიული განათლება და დასაქმდნენ წარმატებულად. თუ ჩვენ გადავხედავთ ყველა კვლევას და გუშინდელი პრეზენტირებულ კვლევას და ჩავხედავთ სიღრმისეულად ამ კვლევების შედეგებს, აქ ძალიან სწორად დავინახავთ ერთ თემას, რომ ბიზნესმა ძალიან სწორად აღნიშნა და თქვა, მათ ჭირდებათ ადამიანები, რომლებიც შექმნიან დოულას, ადამიანები, რომლებიც საწარმოში შეუძლიათ მათ ექნან პროფესიონალები მივიდნენ, იმუშავონ და კომპანიები მზად არიან ისინი აიყვანონ და ეს არის ზუსტად პროფესიული განათლების ხედვა და მიმართულება და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამ კვლევიდან გამომდინარე თუ კიდევ ერთხელ სწორად ვერ შევაფასებთ ამას, მაშინ ეს რა თქმა უნდა შეუგზავნოთ პროცესს მოგწევს, ამიტომ ზუსტად ამ კვლევაზე დაყრდნობით უნდა მოვახერხოთ ის, რომ ჩვენ მივცეთ საშუალება ზუსტად იმ ადამიანებს, რომელთაც უნდათ რომ კეთილდღეობა ნახონ, უნდათ რომ დასაქმდნენ, უნდათ რომ წარმატებული ხვალინდელი და ბედნიერი დღე გქონდეთ, მათ უნდა მივცეთ საშუალება პროფესიული განათლების ხელშეწყობის და განვითარების სწორად უნდა გავსაზრდოთ აკადემიური მოთხოვნის ბაზარი და შესაბამისად აქედან გამომდინარე ჩვენ შევულებთ რომ დავაბალანსოთ როგორც აკადემიური ესეო პროფესიული განათლების მიმართულება. და ბატონო მათე, მინდა გითხოთ პროფესიული განათლების საჭიროებებზე დღეისათვის ჩვენს ქვეყანაში, რადგან ამ პოლიტიკის ფონზე რაც ახლა არის, სავარაუდოდ უნდა გაიზარდოს მომართვიანობა, ხომ ასეა? რა ჭირდება პროფესიულ განათლებას იმისათვის, რომ გაზრდილ ნაკადს უპასუხოს ღირსეულად? როგორი ამბავია, ჩვენ
დავიწყეთ არა მხოლოდ გრძელვადიანი სწავლება პროფესიულ განათლებაში და ძალიან ბევრი სხვადასხვა მიმართულებები გავშალეთ. ეს არის როგორც მოდელი მაგალითად იგივე დუალური განათლების კოოპერაციული სწავლების, მოდულარული სწავლების გარდა ამისა, ჩვენ დავიწყეთ ისეთი მიმართულება, როგორც არის მოკლებადიანის განათლება, ეს არის დასრულების განათლება, მაგრამ მომზადება, გადამზადება, სადაც დასრულებს შეუძლიათ რომ მიიღონ ძალიან მოკლებადებში ერთ კონკრეტულ მოდულში და მე ესევე მინდა მოსახლეობას აუხსნა და ტელემაყურებელს აუწყო, რომ ყველა პროგრამა, რომელიც დღეს პროფესიული განათლების სისტემაში კეთდება, ეს არის ბიზნესთან ერთად შემოშავებული, ანუ ამაში ბიზნესი ჩართული, ექსპერტები ჩართულები არიან, ჩვენ ზუსტად მათთან ერთად თანამშრომლობთ, იმიტომ თუ კი მოხდება აცდენა ბიზნეს საჭიროებასა და პროფესიული სისტემის მომზადებულ კადრებს შორის, მაშინ ეს იქნება არასარგებლიანი. კავშირი არის ძალიან ადეკვატური უკვე ამ ეტაპზე შეიძლება ითქვას და გვახსოვს პერიოდი, როდესაც ძალიან დიდი ძალისხმევა გიწევდათ თქვენ ბიზნესთან ურთიერთობის დროს, რომ წამოგეყვანათ ისინი. ნდობა არ იყო მაშინ, მოდი პირდაპირ ვთქვათ, ნდობა არ იყო ბიზნესის მხრიდან პროფესიული განათლებისადმი, დღეს აბსოლუტურად შეცვლილი ეს სურათი, იმიტომ რომ ათეულობით ბიზნესი შემოდის უკვე პროფესიული განათლების სისტემაში, მარტო კონკრეტულ მაგალითი რო ავიღო, ეხლა ვიწყებთ უახლოეს პერიოდში ძალიან დიდი საწარმოს შექმნა ზუსტად ჩვენს ბაზაზე, სადაც ბიზნესი შემოდის. თლიანი აღჭურვის სისტემას, ეს არის საკმაოდ დიდი და სოლიდური ფინანსური დანახარჯები, რომელსაც ბიზნესი აკეთებს, იმიტომ სწორად ხედავენ ისინი, რომ მათ ჭირდებათ, რატო უნდა დახარჯონ ეს ფული, იმიტომ რომ მოვამზადოთ კარგი სპეციალისტები და ეს სპეციალისტები ბაზარზე უნდა შევიდნენ. სხვანაირად წარმოუდგენელია. ანუ ინვესტირებას ისინი აღარ ეკეთებიან. მე უბრალოდ გეტყვით, რომ კონკრეტულ მაგალითს თუ ავიღებთ, აი ამ წუთებში თუნდაც დაახლოებით 3 მსხვილი ბიზნესი არის შემოსული. ერთი აკეთებს ძალიან დიდ საწარმოს თავისი აღჭურვით და ორმა ბიზნესმა გააკეთათ თანამედროვე ლაბორატორია. მე შემიძლია ვთქვა, რომ ამერიკა-კავკასიაში ანალოგიური დონის ლაბორატორიები უბრალოდ არ არსებობს. ეს გააკეთა ბიზნესმა, ანუ ბიზნესი ხედავს, რომ თუ ისინი დახარჯავენ ფულს, ეს ფული იქნება რელევანტური, ამოგება იქნება ადამიანური რესურსით გაძლიერება და მიწოდება ზუსტად იმ ბიზნესის განვითარებისთვის, ამიტომ ეს არის კადრებს, რაც ახლა არის ძალიან დეფიციტური ბაზარი. ყველაზე მთავარი თემა არის კვალიფიციური კადრე. კი ბატონო, ყველაზე დეფიციტური პროფესიები, რაც ახლა ბაზარს ჭირდება, დავაიდენტიფიციროთ. საინტერესო რამე გამოჩნდა გუშინ, სამშენებლო ინჟინერი პირდაპირ არის იქ კვლევებში ნახსენები, მათ შორის ენერგეტიკის მიმართულება უზარმაზარი მოთხოვნილება არის და სამშენებლო ინჟინერია არ არსებობს სფერო, რომელშიც დღეს დეფიციტი არ იყოს ბაზარზე. მე შემიძლია ათეულობით ჩამოვთვალო, ახლა ბოლო პერიოდში პროგრამებით უპასუხობს ამ ეტაპისთვის არსებულ საჭიროებას. პროგრამები პასუხობს უფრო მეტი, ძალიან ბევრი პროგრამა გავაკეთეთ ზუსტად ბოლო პერიოდში ბიზნესთან ერთად, აი სრულიად ახალ პროგრამებზე მოგსაუბრა, მაგალითად განახლებადი ენერგია, რომელსაც უზარმაზარი მოთხოვნა აქვს. ინტერესი რამდენად დიდია საზოგადოების მხრიდან? საზოგადოების მხრიდან ხდება ესე დამოკიდებულება, რომ ბოლო პერიოდში პრაგმატულმა აზროვნებამ მოიმატა, მათ შორის სკოლის მოსწავლეების, როცა ისინი ამთავრებენ სკოლას ან საბაზო განათლებას, ინტეგრირებული სწავლება გვაქვს თქვენ მოგეხსენებათ, რომ როცა მოდის საბაზო განათლების კურსდამთავრებული, ამთავრებს როგორც პროფესიულ განათლებას, ისევე საშუალო განათლებას ამთავრებს და იმდენად დიდია მოთხოვნა და პრაგმატული დამოკიდებულება დღეს, რომ ადამიანებმა ძალიან კარგად იგრძეს, მათ შორის მშობლებმა, რომელთაც ადრე ჰქონდათ აბსოლუტურად სხვა განცდა, რომ მხოლოდ აკადემიური განათლება იყო ძალიან ჭარბად. იყო მხოლოდ აკადემიური, დღეს შეიცვალა ეს დამოკიდებულება, იმიტომ რომ მათ დაინახეს ბევრი მაგალითი, როდესაც 18 წლის ასაკში ახალგაზრდებმა დაიწყეს სამსახური პროფესიული განათლების დამთავრების შემდგომ, მათ აქვს საკმაოდ სოლიდური ანაზღაურება და გახდნენ კონკურენტუნარიანი ადამიანები, ამიტომ დღეს მე თქვენი ეთერის საშუალებით კიდევ ერთხელ მოუწოდებ, რომ კვლევა მხოლოდ იმიტომ არ არის ჩვენ ვისაუბროთ ამაზე, კვლევა ნიშნავს იმას, რომ თითოეულმა მშობელმა ამ კვლევას შეუძლია მივიდეს ჩახედოს ძალიან კონკრეტულად და მკაფიოდ არის მოყვანილი, თუ სად არის პრობლემები, სად არის საჭიროებები, სად შეიძლება ხვალისთვის ჩვენ კიდევ უფრო მეტი პრაგმატული აზროვნებით ჩავხედოთ და გავაანალიზოთ, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამ კვლევის შედეგებიდან გამომდინარე ჩვენ და ერთი კონკრეტული დაშქნა უნდა გავაკეთოთ. პროფესიული განათლება გამოჩნდა, რომ არის უმნიშვნელოვანესი ხაზი დღეს ქვეყანაში დასაქმების და თუნდაც ეკონომიკის და ბიზნესის განვითარების საჭიროებაა. ბატონო მართი, მოდით ვისაუბროთ ახლა შესაძლებლად
შესაძლებლობებზე დაინტერესებული ადამიანებისთვის რამდენად არის დივერსიფიცირებული პროფესიული სასწავლებლები მთელი საქართველოს მასშტაბით, ასევე ვისაუბროთ იმაზე, რომ ეს არის აბსოლუტურად უფასო და ამ ეტაპისთვის წლიურად დაახლოებით რამდენი დაინტერესებული ადამიანის გადამზადება და სწავლება არის შესაძლებელი და რა მასშტაბით უნდა გაიზარდოს ეს თქვენი გეოგრაფიული დაფარვა, აბსოლუტურად დაფარვა მოხდენილი მთელი საქართველოს მასშტაბით, მინდა ვთქვა, რომ არ არსებობს დღეს ქალაქი ან დაბა, მათ შორის სოფლებშიც კი არის პროფესიული განათლების კოლეჯები, როგორც ფილიალები, ასევე ძირითადი კოლეჯები, ოღონდ ეს არის მთლიანი საქართველოს მასშტაბით, ესევე მინდა უთხრა მაყურებელს, რომ აბსოლუტურად უფასოა განათლება პროფესიულ სისტემაში, როგორც გრძელვადიან სწავლებაში, ესევე მოკლევადიან პროგრამებში, არსა და არა აქვს მოქალაქეს გადასახადი არჩევანი, ეს საკმაოდ დიდი, ანუ გემოვნების მიხედვით, ვის რომელი მიმართულება უნდა, მაგალითად, უნდა სამედიცინო სფერო, იგივე საექრო ან მედიცინა და ასე შემდგომ, უნდა ინჟინერია, სოფლის მეურნეობა, IT ინჟინერია, ავტოინჟინერია, აგრონომია და ასე შემდგომ, ანუ არ არსებობს მიმართულება, რომელზედაც არ იყოს პროგრამები, რომელზედაც არ იყოს გამოცხადება შესაბამისად სხვადასხვა სპეციალობების და გარდა ამისა, ნებისმიერ ქალაქში შეუძლია ნებისმიერ მოქალაქეს მიმართოს იმ ქალაქში ან დაბაში არსებულ კოლეჯს, სადაც შეუძლია რომ მიიღოს ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე პროფესია. მიღება წლის განმავლობაში როგორ ხდება, რომ გითხრათ ახლა უახლოეს პერიოდში როდის იქნება რომ ჩვენი მაყურებელი იყოს საქმის კურსში. მაყურებელსო, ეხლა ვაცხადებთ უახლოეს პერიოდში, სადღაც მარტო გაზაფხულის მიღება, საგაზაფხულო მიღება, რომელიც სადღაც აპრილ-მაისში მოხდება უკვე, სადღაც 10,000 ადგილი გამოცხადდება. მხოლოდ ეხლა ეს საკმაოდ სერიოზული ციფრი არის. ეს არის პირველი მიღება, შემდგომ მეორე მიღებაზე გვექნება სადღაც შემოდგომაზე, ანუ ორი მიღება იქნება გრძელვადიან პროგრამას და გარდა ამისა, ჩვენ ვიწყებთ მოკლევადიანი მომზადება გადამზადების სახელმწიფო სასერტიფიკატო კურსების გამოცხადებას და გამოცხადდა უკვე 23 თებერვლიდან ყველა კოლეჯს შეუძლია წარადგინოს პროგრამები, რომელზედაც შეუძლია მიიღოს შემდეგ ესევე ყოველგვარი გადასახადის გარეშე ნებისმიერი მსურველი საქართველოს მოქალაქე და გარდა ამისა თბილისის მერიამ გამოაცხადა დამატებით უფასო პროგრამები. ანუ დღეს ის რომ რა თქმა უნდა თუ გსურს რომ მოემზადო და დასაქმდე, ამის საშუალება ნამდვილად არის. კი ბატონო, საჭიროებები იდენტიფიცირებულია, შესაძლებლობები ჩატარებულია და ბიზნესთან გავლილია ყველა ეს ახლა მთავარია სწორი არჩევანი გააკეთონ ახალგაზრდებმა. ბიზნესი მზად არის მათი დასაქმებისთვის, ეს მინდა გულწრფელად გითხრათ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. მათი ტაკიძე პროფესიული კოლეჯის სპექტრის დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი და ვსაუბრობდით აქცენტირებულად პროფესიული განათლების მნიშვნელობაზე და საჭიროებაზე ჩვენს ქვეყანაში.